ამონარიდები ჟან ბოდრიარის წიგნიდან ქალაქი და სიძულვილი. Albat იცით, როგორ ასახელა სულ ახლახან ფრანგული კინემატოგრაფი ფილმმა სახელწოდებით სიძულვილი. Ფილმში საშინელი ვნებები მძვინვარებს, ნაჩვენებია მოვლენები, რომელიც ქალაქის განაპირა რაიონებში ვითარდება და მსახიობებადაც იქ ახალგაზრდა ადამიანთა ჯგუფები გვევლინებიან. ისინი ზიზღით არიან ახსნილნი. გამოთქმა ზიზღით ვარ ახსნილი თითქმის უპიროვნოა. Იგი არაიმდენად სუბიექტურ ემოციას გამოხატავს, რამდენადაც ქალაქურ უდაბნოში უპირველეს ყოვლისა კი ნაგავს საყრელად ქცეულ გარეუბნებში შობილ ობიექტურ და უმიზეზო რისხვას გვიჩვენებს. Ის ფაქტი, რომ გარეუბნებმა ადამიანშავეობამ არნახული მასშტაბი შეიძინა, მეტყველებს, რომ ჩვენს წინაშე ერთიანი საზოგადოებრივი მოვლენა, რომელშიც საკუთარ გამოხატულებას პოულობს გარკვეული უნივერსალური პროცესი, მოსახლეობის კონცენტრაციის და ჩარჩენათა წარმოების ზრდის პროცესი. Საუბარია ნარჩენების ნაგვის მსოფლიო პრობლემებზე, რადგან თუ კი ძალადობას ჩაგურაშობს, ზიზღი მაშინ იჩენს თავს, როცა ადამიანს ნაგავ საყრელისთვის იმეტებენ. ნაგვის ცნება უნდა მოდიფიცირდეს და გაფართოვდეს. ყველაზე უარესი ის კი არ არის, რომ ჩვენ სირგული სულ ნაგავია, არამედ ის, რომ თავად ჩვენც ამ ნაგვად ვიქეცით. მთელი ბუნებრივი გარემო ნარჩენებად იქცა, ანუ გამოუსადეგარ, უსარგებლო სუბსტანციად, რომელსაც როგორც გვამს ვერ ვიშორებთ. Ამასთან შედარებით ორგანული საწარმო ნარჩენების უსასრულო მთები არაფერია. მთელი ბიოსფერო შესაძლოა მალე რაღაც არქაულ ნარჩენად იქცეს, რომლის ადგილიც ისტორიის სანაგვეზეა. თუმცა თავად ისტორია აღმოჩნდა საკუთარ სანაგვეზე გადაგდებული, სადაც თავს იყრიან არა მხოლოდ ჩვენს მიერ განვლილი, არამედ მიმდინარე მოვლენებიც. ისინი დამთავრებას ვერ ასწრებენ, ისე კარგავენ საზრის. ისტორიის სანაგვე საინფორმაციო სანაგვე გახდა. მაშ ასე, ჩვენი კულტურა ნაგვის წარმოებად იქცა. Სხვა კულტურები უბრალო გაცვლითი ციკლის შედეგად ჭარ პროდუქციას ქმნიან და სიჭარბის კულტურას დაუდეს სათავე. ჩვენი კი აუარება ნაგავს აწარმოებს, რომელსაც ნამდვილი სასვლელი ღირებულება ადევს. ადამიანები საკუთარ ნარჩენთა ნარჩენები ხდებიან. აი ასეთია საზოგადოება, რომელიც გულგრილია თავს ღირებულებებისადმი. საზოგადოება, რომელიც თავისივე თავს უბიძგებს გულგრილობისა და სიძულვილისკენ. Ჩვენი მეგაპოლისები, ჩვენი კოსმოპოლიტური ქალაქები ერთგვარი აფსესებია. არქიტექტურა და ქალაქთმშენებლობა ყველგან აფათურებს თავის ამბიციურ საცეცებს, მხოლოდ მონსტრებს შობს. Არა ესთეტიკური თვალსაზრისით, არამედ იმ გაგებით, რომ ეს მონსტრები დანაწევრებულ და არაორგანულ, დეზინტეგრირებულ და დეზორგანიზებულ ქალაქზე მეტყველებენ. Ისინი აღარ ემორჩილებიან ქალაქის რიტმს, მის ურთიერთკავშირებს, მხოლოდ ფსევდოცენტრებია, რომელთა გარშემო ცრუ, ყალბი ფუსფუსი წარმოიშობა. სინამდვილეში ისინი ქალაქური ყოფიერების სტერილიზაციაზე მოწმობენ. მათი გარეგნული მომხიბვლელობა თითქოს იმისთვის შეიქმნა, რომ ტურისტი გააოგნოს. მათი ფუნქცია კი საყოველთაო კომუნიკაციის ცენტრისას წააგავს, ანუ ეს ადგილი, სადაც ადამიანები თავიანთ მოქალაქეობას, თავიანთ ტერიტორიებს კარგავენ. Თუმცა სწორედ აქ გადმოინაცვლებენ სხვადასხვა ტიპის მარგინალები და სუბკულტურის წარმომადგენლები, რომლებიც გამაცამტორებელი ექსტაზის საძიებლად დახეტიალებენ და ამ ექსტაზს სწორედ პარაზიტულ წარმონაქმნში პოულობენ. Урбанистул проблематикас концентрациისა და გაუდაბურების ცნებების გავლით სხვა ცნებამდე მივყევართ, რომელსაც ჩემი აზრით პირველ ხარისხოვანი მნიშვნელობა აქვს. ესა კრიტიკული მასის ცნება. ეს ცნება მატერიიდან და მის შემსწავლელი მეცნიერებიდან, ფიზიკიდან და ქიმიიდან მოდის, ანუ კოსმოლოგიიდანაც, რომელიც ნებისმიერ ჰუმანიტარულ მეცნიერებასთან შეიძლება გამოიყენო. Ჩდება კითხვა, მართლაც არის თუ არა ადამიანის სოციალური არსება? ამას დარწმუნებით ვერ იტყვი. ყოველ შემთხვევაში ადამიანის სოციალურ არსებას თავისი საზღვრები გააჩნია. ცნობილია მისი კოსმოლოგიური გადაწყვეტა.
თუკი სამყაროს მასა რაღაც სხვარზე დაბალია, სამყარო აგრძელებს გაფართოებას და დიდი აფეთქება უსასრულოდ გრძელდება. თუკი საზღვარი გადალახულია, იწყება იმპლოზია და სამყარო იკუმშება. ეს უკვე დიდი შეკუმშვა. Ჩვენი საინფორმაციო არტერიები ინტერნეტი და ახლო მომავალში მოსაოდნელი მსოფლიო კავშირ გამულობა გვაფიქრიანებს, რომ ჩვენ სწორედ ახლა ვლახავთ ინფორმაციის გლობალობის ზღვარს. თუმცა ნებისმიერ მომენტში და ნებისმიერ ადგილას იქნება შესაძლებელი ინფორმაციის მოპოვება. ამას კი მოყვება ავტომატური შეკუმშვის, მკვეთრი რევერსიის საშიშროება, საინფორმაციო big crash-ი. შესაძლოა უკვე გადავაბიჯეთ ამ ზღვარს. შესაძლოა კატასტროფა უკვე მოხდა. თუკი ინფორმაციის სიუხვე თავისთავად ანულირდება და თუკი ობიექტური ინფორმაციის ტერმინებში გამოხატული ბალანსი გარკვეული თვალსაზრისით უარყოფითი აღმოჩნდება. მოდით ისევ მასებს დაუბრუნდეთ. იგი ერთგვარ სოციალურ შავ ყუთს წარმოადგენს, რომელშიც ყველა მიზანი და ამოცანა, ყველა მისწრაფება ინვერტირებულია. იგი უარყოფითი სტატისტიკური ელექტროობის თავისებური წყაროა. სწორედ მასებში უნდა ეძიოს სოციალური სიზულვილის, უარყოფის და პოლიტიკური გულგრილობის ფესვები, რადგანაც როგორც ზიმელი ამბობდა, არაფერია უფრო ადვილი ვიდრე უარყოფა. Და ფართო მასები, რომელთაც არ ყოფნით ძალარათა საკუთარ თავს საერთო მიზანი დაუსახონ, უარყოფაში აცნობიერებენ თავიანთ არსებას. აზრი არ აქვს შეკითხვას, რას ფიქრობენ ისინი, ან როგორია მათი ნება. მათ ნება უბრალოდ არ გააჩნიათ. ისინი უარყოფის უკუნში ცხოვრობენ და თავიანთ მიზანს ნეგატიურობაში ხედავენ. ისინი გაურკვეველი პოტენციით ხასიათდებიან, მხოლოდ ზიზღი და უარყოფაა მათი ძალა. უპირველეს ყოვლისა კი კულტურისა და ორგანიზაციის ყველა იმ ფორმის უარყოფა, რომელიც მათ არ ესმით. სიზულვილსა და ძალადობას შორის მკვეთრი განსხვავება არსებობს. ისტორიულ ძალადობას, ან ნებითა და გარკვეული მისწრაფებით გამოწვეულ ძალადობას თავისი საგანი, ანუ მიზანი აქვს. ერთი სიტყვით მას წერი ყავს. სიძულვილს კი არაფერი ამგვარი არ გააჩნია, იგი სავსებით სხვა მოვლენაა. გადასვლა ძალადობინა ზიზღისკენ მოასწავებს კონკრეტული ვნებებიდან უსაგნო, უშინაარსო ვნებებზე გადასვლას. კოლექტიური მისწრაფებების, კოლექტიური ძალადობის ძირითადი ფორმები შეიძლება შემდეგნაირად დალაგდეს. საკრალური სამსხვერპლორი სხვა, საკრალური სამსხვერპლორი სხვა, ისტორიული ძალადობა, ისტორიული ძალადობა და სიძულვილი როგორც ძალადობის წმინდა და არაიდენტიფიცირებული ვირტუალური ფორმა. სიძულვილი როგორც ძალადობის წმინდა და არაიდენტიფიცირებული ვირტუალური ფორმა. უკანასკნელი შეიძლება ითქვას მესამე ტიპის ძალადობას წარმოადგენს, რომელიც ამჟამად მეორე სახის ძალადობასთან, ტერორიზმთან თანაარსებობს. ისევე როგორც ყველა სახის ვირუსულ ინფექციასა და ეპიდემიურ ფორმასთან თუ ჯაჭვურ რეაქციებთან ერთად. სიძულვილი უფრო ირეალურია, უფრო მოუხელთებელია თავის გამოვლინებებში, ვიდრე უბრალო ძალადობა. ეს კარგად ჩანს რასიზმისა და დამნაშავეობის მაგალითზე. ხდება გაბოროტების საშინელი გრძნობა, საკუთარი თავის სიძულვილი. ეს არა სხვის მიმართ სიძულვილი, არამედ სხვაობის გაქრობის გამო გაჩენილი ზის. სიძულვილი, რასიზმი და სხვა უფრო განსხვავებულობის ფანატიზმია, ვიდრე სხვის უგულველყოფა. იგი ცდილობს დაკარგული სხვის კომპენსირებას, მიმართავს ეგზორციზმს და ქმნის ხელოვნურ სხვას. ლობოტომირებულ სამყაროში, სადაც კონფლიქტები მყისვე ლოკალიზდება, სიძულვილი ცდილობს აღორძინოს განსხვავებულობა, თუნდაც იმიტომ, რათა იგი გაანადგუროს. ცდილობს თავიდან აიცილოს ფატალური იგივეობა, აუტისტური თავკერძობა. არადა ჩვენ იძულებულები ვართ ამ სიტუაციაში ვიცხოვროთ.
სხვა გამოსავალი არც არსებობს მსოფლიო კულტურის განვითარების თანამედროვე ეტაპიდან გამომდინარე. Რა თქმა უნდა, ესაა გაბოროტების კულტურა. Მაგრამ სხვაზე გაბოროტების მიღმა უნდა დავინახოთ საკუთარ თავზე. Თვითების დიქტატურაზე და იგივეობაზე გაბოროტებაც და ეს გაბოროტება შესაძლოა დამანგრეველიც აღმოჩნდეს. Სიძულვილი არანორმალური გრძნობაა. Სიძულს არ აქვს ისტორია. Იგი სოციალურობისა და ისტორიის დასასრულისთვისაა გადამახასიათებელი, როცა სისტემა ახსნების სტადიას, უნივერსალობას მიაღწევს, იგი ავტომატურად გადაიქცევა არანორმალურ სისტემად და ჩდება მძაფრი რევერსიის საშიშროება. Როცა თავად სისტემა აღმოჩნდება განდგომილგან კერძოებული, უმტრო დარჩენილი, მას უკვე გრავიტაციული კოლაფსი ემუქრება. Ამგვარად სიძულვილი მთელი თავისი ორაზროვნებით უნდა განვიხილოთ როგორც თანამედროვე სამყაროსა და ზოგადად კონფლიქტურობის დასასრულისთვის დამახასიათებელი ბუნებრივი გრძნობა. Ჩვენ ყველას გძულს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენზე არაფერი არაა დამოკიდებული. Გვინდა ეს სამყარო რადაც არ უნდა დაგვიჯდეს. Სასრული გავხადოთ, მიზანი დაუსახოთ მას. Ჩვენ ყველას გძულს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენზე არაფერი არაა დამოკიდებული. Გვინდა ეს სამყარო რადაც არ უნდა დაგვიჯდეს. Სასრული გავხადოთ, მიზანი დაუსახოთ მას. Სიძულვილს ემატება სისტემის დანგრევის სურვილიც. Ამით თითქოს გზას გავუკაფავთ რაღაცას, რაც გარედან მოდის. Ეს რაღაცა კი სხვაა. Ეს გულცივი ფანატიზმი გამოწვევისა და იმედის მინელებულ ფორმას მოიცავს. Მახსენდება კოლოკვიუმი სამყაროს დასასრულის შესახებ, რომელიც დაახლოებით 10 წლის წინ გაიმართა ნიუ-იორკში, მეხუთე ავენიუზე. ჩემი პირველი რეაქცია ასეთი იყო: რა შესანიშნავი იდეაა კოლოკვიუმისათვის ნიუ-იორკის არჩევა? იგი ხომ სამყაროს დასასრულის იდეალური ეპიცენტრია. მეორე რეაქცია: აბსურდულია, რომ თემას აქ ნიუ-იორკში ვარჩევთ. მსოფლიო მეტროპოლია ხომ სწორედ სამყაროს დასასრულის რეალურ განხორციელებას წარმოადგენს. ეს პროცესი ჩვენს თვალწინ მიმდინარეობს. Რა აზრი აქვს განსჯებს მის შესახებ? Მაგრამ ბოლოს და ბოლოს გაირკვევა, რომ ინტელექტუალთა ეს შეკრება სამყაროს დასასრულის ბანალური რეალობის მიუხედავად მიზნად ისახავდა სწორედ სამყაროს დასასრულის იდეა ეხსნა, სამყაროს დასასრულის უტოპია ეხსნა. Დღეს ამას ვაკეთებთ აქ, ახლა, საუკუნის დასასრულს. აპოკალიფსის ავტორები მეთოდური ადამიანები იყვნენ. ისინი ეპისტოლეებს უგზავნიდნენ ერთმანეთს იმის ნაცვლად, რომ თავად ანტიქრისტეს აზრი გაერკვიათ.